Mogu samo vam zvati premijer ministrom. Rogosno bili ja bolu periodči i sema Mišveladze, Birdzenišvili, Džaparidze, Kutelija. Nam si ja s parlamentarom biše i deba še ematon. Ta bi vrija kide sad semi. Ta mize zira aris vatom premijer ministrom. Me pikro, bez aris. Cili same bi sada še uraco biše sa heb kanonis dhendi armih. Ai tu ikneba, ai aseti kanoni, romeli შეურაცხყოფას აგძალავს და ცილისამებას, კიდაც უწმინდესის მიმართ. Შეიძლება ეს სია შემცირდეს და საერთოდ არ იქნას. Ეს მოთხოვნა იყო და ეს ეხება კიდევ შეკრებებისა და მანიფესტაციის შესახებ კანონს, აგძალვა კი არ არის. Აქ არის შეზღუდვა იმ ტერიტორიების, იმ ლოკაციების, სადაც პროპაგანდა ამის თაობაზე არ უნდა იყოს. Magalitutsuts ik sadats tken patara bavshi pirve klashi mikhavt ik arikos surati romelis aris ar minda ekhla es ukherkhulobas itsvebs mosakhleobashi 98% shi ai eseti kanonebi ramodenmie 4 mzad gvaq chvens politikur jgubs es motkhovnabi iqo mi 10000obit katsi 30 aprils ro sheikriba erteti es motkhovnebi iqo torad es motkhovnebi ikno magram tu ოცნება თქვენ და თქვენი გუნდი მხარს არ დაუჭერს ამას აზრი არ აქვს მე შევიტანო ჩვენ მხოლოდ 4 ვართ იქნება მხარდაჭება ეს გარკვეულწილად იმ პოლარიზაციასაც უშველეს რაღაცნაირად სანამდე უნდა იცემონ ესენი და რამდენია კიდე საცემი ამას თქვენ უწყობთ ხელთ იმიტომ რომ არ არის კანონი და ხართ ისე რა არც იქით არც აქით და თამაშობთ ერთი კითხვა ბატონ პრემიერ მინისტრო ლებარდის გზა რომელიც ლებარდი ერთ-ერთი დასასვენებელი ადგილია სამეგრელოში მეტი სამეგრელოში არ არის გზა დამტკიცებულია პროექტი აბსოლუტურად ყველაფერი დაკეთა კიდევ ნაწილი მაგრამ ორი წელია არ იძვრის ხო შეიძლება რაღაც ეტაპობრივად წელს თითქოს და ვერ მოხერხდება მე როგორც გავიგე მაგრამ მომავალი წლისთვის რაღაც ნაწილი მაინც გავაკეთოთ თხოვნა იქნება. აეროპორტი იმედია სახელმწიფო საკუთრებაში იქნება, რომელსაც თქვენ აშენებთ. დიდი მადლობა. ეხლა რა შეიძლება ამ საკითხებს და კითხვას რომელიც დამისვით. მე მარტივად აგეცნით ჩემს პოზიციას, ჩემს აზრს და მოსაზრებას ამ საკითხებზე. ეს არის საკმაოდ ცნობიერი თემა. ამის თაობაზე ძალიან ორ ქვეყანაში არაერთ დებატი გამართა და დღემდე გრძელდება ეს დებატები. მე ღია თქვი რამდენიმე დღის წინაც და ახლაც გავიმეორებ ამ ტრიბუნიდან. მე არ მოვერდები და საერთოდ არ მიმაჩნია უხერხულობათ ამ თემაზე საუბარი. პირიქით, მე ვფიქრობ, უნდა გავხსნათ დებატები ჩვენ ქვეყანაში. მოვიდა დრო, მომწიფდა დრო, რომ ამ თემაზე გაიხსნათ დებატები, რომ 1969 და ჩამოვაყალიბოთ ჩვენი პოზიცია. კაფეო დითქვას, რას ვემხრობით, რა არის მისაღები, რა არ არის მისაღები, რა არის მიუღებელი. ჩვენთვის მიუღებელია ბაღებში, სკოლებში ეს LGBT პროპაგანდა. რიად გეუბნებით? მიუღებელია მეგობრებო, არ შეიძლება. ევროპაშიც და სამწუხაროდ ამერიკაშიც ახლა რა ხდება? იცით თქვენ, საჯარო და ინფორმაცია მის თაობაზე უკვე. ბაღებში შევიდა უკვე ეს პროპაგანდა. არ შეიძლება, კატასტროფაა ეს. ბაღებში და სკოლებში მიმდინარეობს პროპაგანდა. ბაღებში და სკოლებში არ შეიძლება. ეს არის მიუღებელი. ასევე მიუღე ამორალური იყო ეს კამპანია, რომელიც აწარმოა მაკდონალდსმა. და თქვა რომ ეს გლობალური კამპანიის ნაწილია. რა მნიშვნელობა აქვს, ვერ გავიგე. ჩვენს ქვეყანაში ეს უნდა იყოს ტაბუ დადებული თემა. და ამაზე შეიძლება გაიხსნას დებატი პარლამენტშიც, მათ შორის შეიძლება საკანონმდებლო დონეზეც მოწესდეს ეს აღნიშნული საკითხი. მაგრამ ამას შეიძლება რა თქმა უნდა დებატების გახსნა და რაღაც საერთო კონსენსუსის მიღება. ბატონო ფრიდონ, მადლობა შეკითხვისთვის. პირველ რიგში მე ჩემი აზრი გითხარით, რომ საერთოდ ძალადობა არის მიუღებელი. მიუღებელია, ეს სილისამებებიც მიუღებელია, ეს შეურაცხყოფა მიუღებელია. სათქმელი არ აქვს ვერ შემოდიან დებატებში. არ აქვს არგუმენტები, არ აქვს ფაქტები, ხელმოცარულები არიან. და მხოლოდ გადადიან შეურაცხყოფაზე. მანდაც მდარე შეურაცხყოფას აკეთებენ, პირად შეურაცხყოფას აკეთებენ, მანდაც ჩანს რომ საერთოდ გაუბედურებულები არიან და სკერზე არის დემონდელი დესტრუქციული ანარქისტული ოპოზიცია, ექსტრემისტული ოპოზიცია. ეხლა რა შეიძლება, ამიტომ ძალადობა საერთოდ უნდა დაუგმოთ ჩვენ და ამაზე პოლიცია რეგირება სახთენს და უყონებლივ და მე ვფიქრობ ყველაფერზე სიკშია. ლებარდის გზაზე მკითხეთ ბატონო ფრიდონ,
Zegi, ce mi dau lebit, mă gret, cardam, scuili, sacuro, tot zonul ibisa, romnii se reabilită se hau cu ibisca, 200 milioane de dai, harge bați asta, miliard, jamșes, miliard de ani programa, am din metliani. Am azgarda, economic sa ministrum, ta amușaua, cu el ai potențiuri curorti, romnii s-a adgineat, și s-a zilebeliari, s-a hâmțit pozda, cheltu sectorii, s-a namunat zileobit. Lebardi are RTRT, Lebardi concepția zemii de Sahara Mușaoba, mi garantia zgazlet rum. Rugul să gamui cu teba interese de investitori, randini medicină de vașem uida, ce nu-i mhriva uite cu alte bule bas, i când bați zis gakona tu scoa infrastructuri, ca în hoțe leba, scali din dasi șemdec, asta nu-i picro, RTRT s-a interesat în martul leba, da s-a interesat unicalul cu roți mi-o Lebardeși. Da scoa cu roți de asemetic cu rodigua, da mușa e bună. Da, mi stau baze, Zalian Male, cu interop, prezentația ce au atarut, meti actorul baze, cerul business izgă. Sahunți cu asta de strum, zaduart. Tana mână zile obă, și eu uitanut, aia am proiecte, zgam hoțe ile bași. Pe ce e heba, tu când schit cu asta aeroport din climatură, ce mi s-a putut treba și diah. E stau și eu, Twitterom, auțe de beliare, strum, aseti. Strategiul mișunului obiecte, bico, sahunți spus controlul scoși, da, Utrunile va șiți macioris. Mă spun de șeizile bă mandă pe acolo procente bi ca o scusut și mă uconut ti din investore bi. Mă gără mandă unul șeivine și unul bergete. Dar aici se rugurți de sigur. Mă dat cum să ținam de goară pe iarna, o să arse buri investoris. Să le încargă toată și umnopt. Mă gără să arătă să jobia, câte se mitu metru să ceva în cuvinte pozițiunile vă rugurți. Habi, da, gaftă centrii, da, ești centralul azi să poziția da uica, o tam region și da, gvindaruesc, că gana gardau contra ialurat. Savia Suhaba, i se rugăți gagata, turketon magarita, da? I că am din mic consorțiu mișe ei, nu dar acum s-a hotărât rolul iar, zic, am să zgroi. Să ce pas cu sigaret. A se vei cneba, n-a prins porzeț. Ma ce vă cneba, ce unii helida, ce unii, la scot, controlul.